თუ ეს ვიდეო შეგხვდა, ეს არის ნიშანი და შენ შეგიძლია ერთ კეთილ საქმეში მომეხმარო. ჩემს გამომწერებს გეცოდინებათ, რომ მსგავს ცენტრებს ხშირად ვստუმრობ ხოლმე და ამჯერად მინდა პირველი ნაბიჯის განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვები გაგაცნოთ. ეს არის დღის ცენტრი, რომელიც ემსახურება 6-დან 18 წლამდე ბავშვებსა და მოზარდებს, რომელთაც მძიმე და ღრმა გონებრივი განვითარების შეფერხების გამო ჭირდებათ განსაკუთრებული მოვლა. ტრანსპორტირება ექიმის მიერ შედგენილი მენიუს მიხედვით ორჯერადი კვება, სპეციალური სასწავლო პროგრამა და სხვადასხვა ტიპის აქტივობები ბავშვებს ცხოვრების ხარისხის გაზრდასა და სოციალური ინტეგრაციის ხელშეწყობაში ეხმარება. მაგრამ ცენტრი შეიძლება ერთ დღესაც დაიკეტოს, რადგან არსებული პროგრამული დაფინანსება მის ფუნქციონირებას სრულად ვერ უზრუნველყოფს. ასევე ცოტა ხნის წინ გაუფუჭდათ ტრანსპორტი, რომლითაც ბავშვები გადაყავდათ და ასეთ დროს განსაკუთრებულად ესაჭიროებათ თქვენი ან სპონსორების მხარდაჭერა დონაციის გზით. ეს შეიძლება იყოს პირდაპირ ანგარიშზე სასურველი თანხის ჩარიცხვა, ან უბრალოდ ვიდეოს გაზიარება, რომ იქნებ ბევრმა ადამიანმა ნახოს. ანგარიშს აღწერაში დავტოვებ და თქვენი იმედი მაქვს.